ხანდახან შენ მშობლიურ ქალაქში ტურისტი უნდა გახდე და მოინახულო ტურისტული ადგილები. აი, როგორც მე. ნახეთ რა კაია ჩვენი მტკვარი, მრავალ ჭირნახული და მრავალ ბოქლომჯადო ნახული მტკვარი. მე ახლა ძალიან მომშივდა. ხო იცი სადაც უნდა წავიდე? რა თქმა უნდა, ხუთგუნდში. ლამაზია. ძალიან ლამაზია. კი. მე და ძალიან გიხდებათ. ავიღებ ამას. შენ ის ია ხო არ ხარ? კი, ია ვარ, ია. ეს რა ქვია? აი ეს რა არის? წითელი რა არის? ვაი მე არ მაჯუხო. აბა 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 აბა. მადლობა. აი ქალბატონი, თქვენ რა ქვიათ? მედეა. მედეა ფარულავა, ჩემი მოგვარე. და მაჩუქა მძივი. მადლობა. ვაიმე, დიდი მადლობა. აი, რა კარგია შენ ქალაქში ტურისტად ყოფნა. მადლობა მედეა. დიდი მადლობა, ძალიან მერიდება.